ხდება ადამიანი თუ ხრება ბოლოს გადარჩება ისე ვაინდება ფეხზე წამოდგება თუ დაიჯება ან და გამართდება და გვიანდება მზეც დაბნელდება ავიწყდება ხან დაიღლება რომელიგან კითხვითაც განიკითხავ იმით განიკითხება ყველას მოგუსხვება თუ დამდაბლდება მაშინ ამაღდება თუ ჩამამდება დაიკარგება სხვა განლაგება რა თქვენ შავმა ბერებმა უარყოფილი იქნება მთებს გაესაუბრება ისჯერ ვერ მიხვდება მოიპოვა შვება და როცა წერდა აზრებს ალაგებდა მაშინ გაცემდა ისევ არ გაჩერდა რამდენს დაითმენდა რამდენს მიუტევებდა ავად მიჩნევდა სხვა გზას აირჩევდა